მარნეულის რაიონში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს ფიზიკურად გაუსწორდნენ მთავარი არხის ჟურნალისტს ჯეიჰუნ მუჰამედ ალის და საზოგადოებრივი მაუწყებლის ოპერატორს გივი ქველაძეს. აღნიშნული შემთხვევა ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს შორის დაპირისპირების დროს მოხდა. ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის ლაშა გოგიაშვილის განცხადებით გამოძიება დაიწყო ჯანმრთელობის დაზიანებისა და ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონო ხელის შეშლის მოხლებით. Minimum 6 კაცი 5 კაცი მცემდა ერთდროულად. პოლიციელები გარშემო იყვნენ. ანუ ჩვენ გარშემო იყვნენ. ენ რაოდენობით პოლიციელი იყო. როგორ ვერ მიხვდნენ, როგორ ვერ დაინახეს. 3-4 წუთის განმავლობაში ჩვენ ვცემდნენ. ქართული ოცნების штаბის ხალხი თავს დამესხა, штаბში დამესხნენ თავში. რომ ამას 2-ჯერ 2-4 არის. მე ამ ხელისუფლების სამართალდამცველებისგან არაფერს არ ველი კარგს და სამართლიანობას. იმიტომ რომ ორი კვირის წინ მე ქართული ოცნების დეპუტატი მოჭრით, დაჭრით, მოკლით საქმის გარჩევით მემუქრებოდა. ტელეკომპანია არგო გმობს ძალადობას და ნებისმიერ ისეთ ქმედებას, რომელიც აზარალებს დემოკრატიული საარჩევნო პროცესის წარმართვას და სოლიდარობას უცხადებს მედიის წარმომადგენლებს.